ჩვენამდე გვაქვს დრო. თუ გაქვთ კითხვები. ბატონო, ა, აგერ არის? უი. რატომ არ უნდა მოვიტყუოთ? იმიტომ რომ ტყუილს მოკლე ფეხები აქვს და მოკლე ფეხები ადამიანი არ გინდათ რომ იყოთ. მეორე ის რომ სახარებაში წერია რომ ტყუილის мама ეშმაკიაო და მესამე ის რომ ადამიანისათვის თუ ის აი ამ ღირებულებებზე საუბრობს როგორც ჩვენ საუბრობდით ტყუილი მისთვის ღირსების შემლახველია. არა კაცურიც არის. თუმცა ხანდახან ხდება ხოლმე აღრევა რომ ტყუილი გონიათ იცი რა, აი ეს მოდი იცი რა გავაკეთოთ. რადგან აემდენია ესე ავჭრათ. რო ვიღაცას არ ეგონოს რომ რაღაცა ესია და აი ესე და აი ესე ვისაც და ამასაც კიდე ესე გავშლი. თქვენი ლექტორები რო ფილათები კიდე არის თუ აღარ არის. და რომელსაც ყოველას ვერ მოვასწრებ. ესე ხდება ხოლმე საერთოდ. ხო და ხანდახან არის ხოლმე რომ ფორმით ტყუილია და არსით არ არის ტყუილი. ტყუილი არის ბოროტება მაშინ როდესაც ის არის აი ესე დააგდე და სადაც მოხდება მოხდება. ბოროტება არის მაშინ როდესაც ის არსით არის ბოროტება. აი მაგალითად თევდორე მღვდელი ეუბნება მომხდურს რომ მეფე სად არის მეფეო და მეფე იქ არისო. მაგრამ მეფე კი იქით იყო. მოატყვილა. მაგრამ ეს ხო ტყუილი არ არის. ან მაგალითად ფეხბურთში თქვათ ვინმე ჩვენი ვინ არის კაი თანამედროვე ჩვენი ქართველი ფეხბურთელი? ა? ჩაკვეტაძე? ხო, ჩემ დროს ახლა ნუ კუცაევი და ყიფიანი და იმის იქით კიდე მესხი იყო და მოგლე ჩაკვეტაძე, მოატყუა ერთი, მოატყუა ორი, მოატყუა სამი, დარტყმა. ეს ხო ტყუილი არ არის. ანუ ტყუილი ფორმა თავარი არის არსი და ამასაც სიბრძნე ჭირდება. აი მაგალითად ექიმი მოვიდა პაციენტი შენთან. დიაგნოზი მძიმეა. შენ გაქ არჩევანი, უთხრა თუ არ უთხრა. უთხრა თუ არ უთხრა, შენ უნდა გადაწყვიტო, უნდა გქონდეს სიბრძნე და თუ მიხვდები რომ ვერ იტვირთავს, მაშინ არ უნდა უთხრა, იმიტომ რომ შეიძლება რომ უთხრა, ისე დაინგრესო იქვე ჩაგაკვდეს ხელში. და არ უნდა მოატყვილო, მაგრამ ეს ტყუილი იქნება სწორი დიპლომატიური სვლა, რომელიც არსით არ იქნება ტყუილი, მაგრამ ზოგ შემთხვევაში უნდა უთხრა, ანუ ამასაც უნდა მიხვდეს, სიბრძნე ჭირდება. სიბრძნე რო არ მაქვს, იაკობოცკული გონება ითხოვდა და მოგეცემაო. როგორ ვაწყდებით ცხოვრების რატომ ვაწყდებით ცხოვრების ყველა ეტაპზე განსაცდელს? რამდენიმე მიზეზია, ორი ძირითადი მიზეზი. პირველი ეს არის ეს სამყარო თვითონ განსაცდელებით, აი მაგალითად სიმიდის ხანა ხო გაგიგიათ? გინახიათ გლეხი როგორ მუშაობს სიმიდის ხანაში. დასავლეთ საქართველოში თავწაკრული მზეზე თოხნის რამდენი წვალება უნდა. თუ არ გააკეთებს რა მოხდება? ის დარგული სიმინდი იმს დარგულ სიმინდს შეჭამ სარეველა. ანუ კულტურული მცენარე რო ამოვიდეს, ჭირდება შრომა. ხოლო სარეველას შრომა კი არ ჭირდება, აქეთ უნდა ებძოლო რომ არ ამოვიდეს. კითხვა ხო გიჩნდება, თუ არ ჯობია ეს სიმინდები ამოსულიყო სარეველას მაგივრად? რატო არ ამოდის სიმინდები და ამოდის მაინდამაინც სარეველა? რა უცნაურია ხო? ყველა სფეროს ეხება ეს. სამყარო დაზიანებულია. დაზიანებულია, ყველა ცხოველი ერთმანეთს ჭამს. ადამიანებიც ერთმანეთს ჭამენ. პარაპირდაპირი გაგებ, თუმცა პირდაპირი გაგებითაც ხდებოდა. მაგრამ ძლიერი სუს ჩაგრავს. ეს არის დაზიანებული სამყაროს ერთ-ერთი თვისება. რატო არის დაზიანებული? ღმერთს ესე არ შეუქმნია. ქრისტიანული სწავლება ეს არის. დაზიანდა სამყარო ადამიანის ღმერთს დაცილების მერე. ამიტომ ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც განსაცდელები გაქვთ და მაქვს და გვაქვს, ეს არის დაზიანებული სამყარო. ამ მიზეზ შედეგობრივ ჯაჭვში ვართ, ჩაკერულები და პრობლემაზე მოდის. ეს ერთი. მაგრამ არის მეორე მიზეზი. მეორე მიზეზი არის მდგომარეობის იმაში, რომ მე ვარ ჩემი მდგომარეობით ღმერთს დაცილებული არსება. ქრისტე ამბობს ადამიანზე, რომ მას ღმერთთან ყოფნის უნარი აბსოლუტურად არ აქვს. აი ასე ამბობს. ადამიანისათვის ღმერთთან ყოფნა არის შეუძლებელი. შეუძლებელი. ქრისტე ამბობს.
ამიტომ დაჭირდა ეს ღმერთს ამხელა, რომ თავად მოსულიყო და მომკვდარიყო და თავის სისხლი და ხორცი მოეცა, თავის ნაწილად გაეხადე და შენში ორგანული ცვლილებები მოეხდინა და მოკლედ ამით აეყვან მთელი ეს ეს ქრისტიანული ღვთისმეტყველება, ეს უზარმაზარი თეოლოგიური უზარმაზარი სიღრმე ამაში, როცა თქვა რატო ამბობს, რომ ჩემს გარეშე ღმერთთან ვერავინ ვერ მიხვალთ და ეს ძალიან ღრმა არის, ქრისტიანობა არის ძალიან ღრმა და ადამიანი საოცარ სიმაღლეზე აყავს. და რა სიმაღლეზე აყავს? ქრისტესთან ორგანული კავშირი, რომ ქრისტე ხო ძე ღვთისაა. მამა ძე ეს სახელებიც ჩვენ ყოვლადწმიდა სამების შიდა ცხოვრებას ჩაგვახედა ღმერთმა და ეს სახელებიც ჩვენთვის გასაგებენაზე დაგველაპარაკა, გვაჩვენა საკუთარი თავი. მამა, ძე, სულიწმიდა ღმერთი არსებით ერთია, მაგრამ პიროვნულად განსხვავებულები. ეს არის ღმერთი შიდა ცხოვრება, ღმერთი ერთია, მაგრამ შიდა ცხოვრებაში სამი პიროვნებაა. ჩვენ გაგვიხსნა ქრისტე შიდა ცხოვრება ღმერთის როგორია. ძე ღმერთი ხდება ადამიანის შვილიც, ქალწულ მარიამისაგან. და დაგვენახა. თავის სისხლ და ხორცს გვაძლევს ზიარებაში და თავის ორგანულ ნაწილად ხდის. შენ ხდები ქრისტეს ძმა და და. შესაბამისად, მამის ვინ ხდები? შვილი და თანამემკვიდრე ქრისტეს. ანუ ღმერთი უნდა გახდე, ესე იგი წმინდა მამები ასე ამბობენ, რაც ღმერთი არის თავის ბუნებით, შენ უნდა გახდე მადლით. ღმერთი უნდა გახდე. ახლა ნახეთ რა ხდება. შენ აბსოლუტურად შეუძლებელია შენთვის ღმერთთან ყოფნა, ეს არის შენი საწყისი მოცემულობა და უნდა გახდე ღმერთი. ვინ გეწინააღმდეგება ამ საქმეში? ის, რაც ქრისტემ შენზე თქვა, შეუძლებელია, აი შენთვის რომ შეუძლე, აი შეუძლებლობა გეწინააღმდეგება, რომ გახდე ღმერთი. და როგორც კი შენ მოინდომებ ღმერთთან პიროვნულ კავშირს და ამ კავშირს მოინდომებ, რომ იყოს ინტენსიური, უკან მოუხედავად და ჩამუხლის გარეშე და არ დავითარ შემთხვევაში არ დათმობ ამ ბრძოლას და იმ წამსვე იწყება ბრძოლა განსაცდელები ეშმაკისგან, ამასოფლის სულისგან და რაც ყველაზე ცუდია საკუთარი თავისგან. განსაცდელები მოაქვს ამას და ძალიან ხშირად ჩვენ ვაგებთ ბრძოლას საკუთარ თავთან, ეშმაკთანაც და ამასოფლის სულთანაც, რომელიც სხვა ტიპის ცხოვრებით ცხოვრობს და ვაგებთ არა მხოლოდ ფიზიკურად და ბუნებითად, არამედ ჩვენი პიროვნული არჩევანით ვიჩენ სულ მოკლეობას. აი მაგალითად, პეტრე წყალზე მოდის, უფალო მოდის, სახარება ვისაც საკითხული გაქვს. წმენით გადადგანა ბიჭი და მიდის, მაგრამ სულ მოკლეობა გამოიჩინა. როგორც კი დაინახა ტალღები და ქარი, შეშინდა და ღმერთთან კავშირი, ანუ ქრისტესთან კავშირი დაკარგა. პიროვნული სულ მოკლეობა გაჩაიძირა ეგრევე. ასევე პეტრემ დაკარგა მეორედ კავშირი ღმერთთან, როდესაც მას შეეშინდა სიკვდილის და ქრისტეზე თქვა: მე მაგაც არ ვიცნობ. იუდამ იცით ასევე რა გააკეთა. ანუ ძალიან ხშირად ადამიანი არა მარტო ბუნებითად, რომ აი მშიოდა და მარხვაში საჭმელი შემომეჭამა რა, მოკლედ რა. აი მაგალითად ადამიანი გვერდში ვერ დაუდექი მას, შემეშინდა რაღაცის და გვერდში ვერ დაუდექი. არამედ ადამიანი ძალიან ხშირად პიროვნულად იღებს გადაწყვეტილებას ქრისტეს საწინააღმდეგო. იმდენად სულმოკლეობას ავლენს. აი ასე დრო, თა თუ ეს პიროვნულად გააკეთა და ეს თუ მისი არჩევანი იქნა, ეს ნიშნავს, რომ ის უკვე ცუდ გზას გადაუხვია გზიდან. აი ვიწრო და ეკლიან გზა ქრისტე რო იქ გადაუხვია. აი მაშინ ღმერთი თავის საფარველს იღებს ადამიანიდან და აბსოლუტურად აი ამ დეტერმინირებულ სამყაროში, მიზეზშედეგობრივ სამყაროში ჩაკერული აღმოჩნდება ადამიანი და აქ კიდე ჯოჯოხეთია და ჯუნგლებია და იწყება ბრძოლები და განსაცდელები. მე ისე ღმერთო მიშველე, კანონზომიერებაა ეს. აი პეტრემ რო ქრისტესთან კავშირი დაკარგა, ამუშავდა კანონზომიერება და იყო ჩაძირო. ჩაძირო, ეს კანონზომიერი იყო. ანუ ღმერთსო ცილდები და მის შვილობაზე რო უარს ამბობ, იწყება კანონზომიერება. ანუ ხდები ცხოველთა სამყაროში ხდები ეგრევე. ჯუნგლების კანონი რასაც ქვია. აი ეს არის განსაცდელი და ამ დროს თუ ადამიანი ფხიზდება ღმერთო მიშველე და ამ დროს უფალს ისევ გამოყავს. ანუ განსაცდელების მიზეზი აი ესენია. მათ შორის ჩვენი შეცდომები სულიერ ცხოვრებაში. ოღონდ ღმერთი კი არ გსჯის. უბრალოდ სხვა გზას არ უტოვებს, ცოტა ხანი უკან იხევს. და დაგანახოს შენი თავი რა მდგომარეობაში ხარ და სადა ხარ საერთოდ. აი მუსიკით მოვიდა ნოტებია. სტალინის დროს იყო თუ არა ქართველი ერი ერთსულოვანი და მზად იმისა, რომ დამოუკიდებლობა მოეპოვებინა.
ვერ გეტყვით, მაშინ მთელი საზოგადოება მაინც მოწამლული იყო საბჭოეთის იდეალებით. როგორც ძველი ადამიანები ამას სტალინის ვერ მოვესწარი, მოვესწარი ხრუშოვს. და ხრუშოვის პერიოდი უკვე ცოტა სხვანაირი იყო. რატომ? იმიტომ რომ ხრუშოვს ქართველები არ უყვარდა და ფაქტობრივად ქართველები ზულდა. მას გადასახლებას კი უნდოდა ქართველების, როგორც აი შუა აზიაში რომ გადაასახლეს სამხრეთ საქართველოდან და აი ესეთი გადასახლება უნდოდა ჩვენი შუა აზიაში, მთელი საქართველოს. ანუ ფაქტობრივად საქართველოს მოსპობა უნდოდა, რაც ვერანაირ გააკეთა. ამიტომ ხრუშოვის დამოკიდებულება ქართველების მიმართ იყო ძალიან ცუდი და ეს ნელ-ნელა გადაიზარდა მთლიანად ქართველებისადმი არაჯასახ დამოკიდებულებაში, მათ შორის რუსეთში. მთლიანად არა, მაგრამ ნაწილობრივ. ამიტომ ჩემ დროს ქართველებისადმი ის სიყვარული, რაც როგორც ამბობენ სტალინის დროს იყო, აღარ არსებობდა. ამიტომ ბუნებრივია, რომ ჩემ დროს ყველას უნდოდა გათავისუფლება საბჭოთა კავშირიდან. სტალინის დროს როგორ იყო, არ ვიცი. იმიტომ რომ სტალინის დროს ის თაობა, რომელიც 20 წლებში და განადგურდა და რაღაცა ისიც აღარ იყვნენ, იმიტომ რომ თან ეს დამოუკიდებლობა ჩვენ 3 წელი ქონდა. ამიტომ ესე იგი თითქმის 200 წელი ხო ვიყავით ცარისტულ რუსეთში. მერე 3 წელი ქონდა დამოუკიდებლობა, რომელსაც ჩვენ არ გვიბრძოლია სხვათაშორის. მერე ხელისუფლებაში რომ მოვიდა ნოე ჟორდანია, ისინი ხო იყვნენ იგივე ბოლშევიკები, მენშევიკები, ფაქტობრივად იგივე იდეოლოგიის მატარებლები იყვნენ. მათ არ ქონათ ეროვნული ცნობიერება ჟორდანიას და მისთავრობას. არ ქონათ ეროვნული ცნობიერება და ამიტომ შესაბამისად ის 3 წელი ყველა იდეურად ჟორდანია და ეს მთელი ეს ხალხი ილიას მკვლელები იყვნენ. და ფიზიკურად როეს ესე იყო, დადასტურდა იქ, რომ ჟორდანიას ხელისუფლების დროს მოიკლა კირიონი, პატრიარქი. და მეორე პატრიარქის დევნა დაიწყო და ეკლესიის დევნა დაიწყო ჟორდანიას დროს. ძალიან ცუდი პერიოდი იყო ეს 3 წელი, რომ მივტირით ხოლმე ხანდახან. ამიტომ ქართველ კაცს არ ქონდა ეს გაცნობიერებული ბოლომდე, ეროვნულის ბოლომდე გაღვიძებული არ იყო, იმიტომ რომ ილიამ რაც აკეთა, მე ჩვენვე დავასამარეთ პრინციპში. ამიტომ სტალინის დროს დამოკიდებულება ქართველებისა როგორ იყო ბოლომდე მე არ ვიცი. ეს ჩემთვის უცნობია. იქაურ პერიოდს უნდა, იქაურ ადამიანებს. მე ეს ომის პერიოდი ძალიან ძიმე დააღადგა. გერმანიის ფაშიზმის საფრთხე პრინციპში, ხა ზოგი კი ამბობს, რომ გერმანია ჯობდა შემოსულიყო და ну, მე ვერ ვიღებ ამას, იმიტომ რომ თუ ტოტალიტარული რეჟიმი არ მოგწონს, აბა ნახეთ იმ დროინდელი ამასიდან უყურებდი გებელსის გამოსვლა იყო. სადღაც YouTube-ში არის ხოლმე ასეთი რაღაცები, დოკუმენტ გებელსის ერთი განახათ რა იყო. ეს არის ну, შიზოფრენიკების უზარმაზარი ერთობა რა. რეებს ელაპარაკება და ყველაზე რო ეგზალტირებული. აი ეს მინიმუმ ეს გველოდებოდა და თუ ამ ფერხულში არ იქნებოდი განადგურება. ასე რომ ეს პერიოდის გავიარეთ, ამიტომ ვერ გეთყვით, როგორი იყო და რა იყო, როგორი იქნებოდა. თუმცა ყოველთვის არსებობდნენ ადამიანები, რომლებსაც სამშობლოს დამოუკიდებლობა უნდოდათ და მაგრამ აი ნახეთ, ჩემ დროს, როდესაც ეროვნული მოძრაობა ფეხს იკიდებდა, მე ვიცნობდი მხოლოდ ორ ადამიანს. ნუ იყვნენ სხვებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ორი ადამიანი, რომელიც ყვიროდა, ხმამაღლა. ერთი ციხეში იჯდა ლავალი წელი, მეორე ყვირო და ეს იყო მერაბ კოსტავა, ზუიად გამსახურდა. და მე მახსოვს, როგორ დასინოდნენ სუფრაზე სამშობლოს მოყვარული ინტელიგენტები, როგორ დასინოდნენ ამ ორ ადამიანს გიშეძახდნენ. ხებს ბოდავენ, როგორ შეიძლება საბჭოთა კავშირი დაიშალოს და როგორ შეიძლება რომ საქართველოს გათავისუფლება. რა ზღაპრებს ყვები, ანუ ტვინს ურევენ ხალხს. სუფრაზე როცა დავით აღმაშენებელს გადაგზელოს სვავი. ასე რომ машина ცოტა იყო ეს. მე ამიტომ არის ზვიადის და მერაბის დიდი დამსახურება. არა ის კი არ არის რომ მაინდამაინც თქვა რაღაცას მიაღწიეს, არ შეეშალათ რაღაცები და ამ შემდეგ. არა, აი ის რომ იმ დროს, როცა ხალხს ეძინა და დასინოდნენ ყოველგვარ პერსპექტიულ ყოველგვარ დასინოდნენ ყველა იმ ადამიანს, ვინც ვისაც ჯეროდა რომ შეიძლება საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყანა ყოფილიყო, ამდროს ეს ორი ადამიანი მართლაც გიჟებივით ყვიროდნენ და იბრძოდნენ. მინავლებული იყო. და დღეს რა, მინავლებული არ არის პატრიოტული სული ჩვენთან. დღეს დასაცინი, ქართული სული, ქართული კულტურა დასაცინი არ არის. არ არის. აბა რა, რას ნიშნავს მოძალებული თურქული სერიალები ამის? აი მაგალითად, გახსოვთ ალბათ იყო ესეთი პროექტი გააგრძელა საქართველოს ისტორია, გურამ ქართველიშვილის. ეს ის გურამ ქართველიშვილია, ქაკუცარო დადგა მარჯანიშვილზე. ალბათ ბევრს დაнахიგა. ეს პროექტი გააგრძელა საქართველოს ისტორია ძალიან საინტერესოა. მიუხედავად მწირი შესაძლებლობებისა, მხატვრულ-დოკუმენტური სერიალებია.
ყველა სერიალი დაუმთავრებელია, ყველა ეპიზოდი, იმიტომ რომ დაფინანსება შეუწყვიტეს. ესეთი და მაგრამ ისეთი მაგარია, რომ აი ადამიანს აცოცხლებს და თან ძალიან კარგად არის გადაწყვეტილი, გაკეთებული, თან ისტორიკოსია თვითონ და ეს ფაქტები ძალიან წინვალეთაა გაცოცხლებული. ეს პროექტი დახურულია. პლუს მას აქ ძალიან კაი პროექტი, ბახტრიონის გადაღება უნდა დაწყებული აქ, რაღაცა პრომო გაკეთებული აქ, ეს დახურულია და თურქული სერიალები გადის. ეს არ არის ანტიპატრიოტული ქმედება? აბა რა არის? მე არა ვარ საერთოდ ეს საიდუმლო რაღაც გეგმების და კონსპირაციების თქვა და რაღაც დაჯერების მაინდამაინც მომხრე რა, ნუ რა ვიცი ხა, ან არის ან არა, მაგრამ ძალიან შეიძლება გავდეს ეს, რომ ეს არის თურქული პოლიტიკა რა, რომ ქართველ ხალხს შეუყვარდეს თურქული კულტურა, მოცემული იმადგან გალამაზებული, გამშონებული და ასე შემდეგ, რომ თუ რაღაცა იქნა კულტურული თუ უბრალოდ ეკონომიური მინიმუმ ეკონომიური ექსპანსია და ვიცნობთ რა თქვათ მათ ისტორიას, რატომ პოლიტიკურიც არა და სამხედროც არა, თუ ამის საშუალება მიეცემათ, წამის ყოფა უნდა ამას, მინიმუმ აჭარა და გურია და იქით. ამ პოლიტიკურ სამხედრო ექსპანსიას რატომ არ უნდა უსწრებდეს კულტურული ექსპანსია? იმიტომ რომ თუ კულტურულად ჩვენ გავითავისეთ, მე ძალიან იოლი იქნება პოლიტიკური და სამხედრო ექსპანსია. ქართველ კაცს ბრძოლის უნარს გამოაცხლეს. ასე რომ დღეს პატრიოტიზმი ძალიან დაკნინებულია და 30 წელი საქართველოს თავისუფალი საქართველოს ნაყოფი არის დაკნინებული პატრიოტიზმი და წარმოგიდგენთ მაშინ რა იქნებოდა. ამიტომ იმათ ნუ განვიკითხავ. ჩვენ შეგვლო იმაძე თითის გაშერა მაშინ, როდესაც ჩვენ ვივარგებდით და ჩვენ თონაც არ ვარგებოდით. ასე რომ ჩვენ ბევრი რამე გვაქვს აკეთებული. იუდას ეპისტოლეში მთავარანგელოზმა მიქაელმა ვერ შეძლო გმობის სიტყვების თქმა ეშმაკის მიმართ. რა იგულისხმება გმობის სიტყვებში? ჩემი აზრით, მე ხლა ძალიან ძნელია წმინდა წერილის მუხლის 100%-იანი განმარტება, როდესაც წმინდა მამათა ამ შემთხვევაში გამოცდილება არ გიძევს წინდა. ამ შემთხვევაში მე ეს ვფიქრობ, რომ ეს არის ორი რამ აქ. არ შეიძლება სიძულვილის ენით საუბარი, ვისაც არ უნდა ელაპარაკებოდე. და მეორე, განჟის და სამსჯავროს გასამართლების უფლება მოსილება მხოლოდ ღმერთს აქვს. ქრისტეს აქვს მხოლოდ. ის ამბობს ესეთ რაღაცას: კლიტენი ჯოჯოხეთისანი, მე მიპყრია. სასუფევლის კლიტენი მისცა ადამიანს, ანუ ეკლესიას. პეტრეს გადასცა და ნუ მისი სახით ყველა მოციქულს და შესაბამისად ეკლესიას. კლიტენი სასუფევლისანი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა ვაჩვენოთ, გავუღოთ კარები და ვაჩვენოთ ადამიანებს, როგორ უნდა გადარჩენ. ხოლო სამუდამო განაჩენის გამოტანის უფლება მან ეკლესიას არ მისცა. იმიტომ რომ კლიტენი ჯოჯოხეთისანი, მე მიპყრია. ჩვენ შეიძლება ვუთხრათ ადამიანებს, რომ ეს საქციელი არის დამღუპველი და პედაგოგიური მოსაზრებით ჩვენ გვაქვს სხვადასხვა იარაღი, თქვა რომ ადამიანს თქვა თქვი რომ თავი შეიკავე ზიარებისაგან, ან თქვა შენ ეკლესიის წევრი აღარ ხარ და რაღაც, რომ ამით ის გამოფხიზდეს. მაგრამ განაჩენის გამოტანის უფლება ჩვენ არ აქვს. იმიტომ რომ განჟის, სამსჯავროს, სამართლიანი განაჩენის, ან ყველაფრის ამის უფლება მოსილება მხოლოდ ქრისტეს აქვს. ამიტომაც ალბათ არის, რომ ანგელოზიც კი, თან მიქაელი, ყველაზე უმაღლესი ანგელოზიც კი ვერ გამოაქვს მსჯავრი და თან ვერ მეტყველებს სიძულვილის ენით ეშმაკთანაც კი. ეს ეხება, გვეხება ჩვენ ქრისტიანებს, როდესაც ჩვენ გამოგვაქვს მსჯავრი სხვა ადამიანებს, ჯოჯოხეთში უშვებთ და მით უმეტეს როცა სხვებს ლანძღავთ. კურთხევა მაქვს ხშირად ვეზიაროს. შეძლებს ზოგადად ვახერხებ ამას, მაგრამ ვეზიარები და მაშინ მოდის განსასწრებელი. უკვე ძალიან მეშინია ზიარები. ვიცი რომ ზიარება არ არის ჯილდო, ისიც ვიცი რომ ცეცხლია უღირთა შემწველი, მაგრამ უღირსი და ცუდი რო ვარ, იმიტომ მინდა ზიარება რომ გამკურნოს. მე კი დასაჯელად მევლინება ხოლმე. იქნება ამიხსნათ რატომ ხდება ასე. ეს შემბრალია თუ ეშმაკის ხრიკებია, რომ ზიარებას განმაშოროს. პირველი პასუხი ესეთია, რომ თუ მართლა ესია, თუ მართლა ეშმაკისგან არის და ვერიტას რომ შენეზიარები და განსასწრებელი გევლინება, მე მინდა ტაში დაგიკრა, მაგარი მეომარი ხარ და უკან არ უნდა დაიხიო. ჩვენ მზად უნდა ვიყოთ მოვკვდეთ ქრისტესათვის. მე თუ ვინმე მეტყვის რომ მე შეიძლება მე ესე ვიყო მიძინებული,
თუმეტყვის, აბა ხა თეოდორე ქრისტე უარყავი, აღარ წირვა აღარ ეზიარო. ოპ. ოპ. რაო. მოინდომა. გესმის? ოპ, ეგრევე. მადლობა, მადლობა, დიდი მადლობა რომ გავამაფხიზლე. აჰა, რას გინდა ისქერი, მე ჩემს საქმეს გავაკეთე ბოლომდე. ქრისტიანობა ეს არის. ჩვენ სამურაები ვართ. და ჩვენ იმპერატორი ქრისტეა. ჩვენ მოუკვდებით ჩვენ იმპერატორისათვის. ამიტომ თუ ეს ბრძოლა იმიტომ არის, რომ ეშმაკი ვერიტას, შენს ქრისტესთან ერთობას ბოლომდე, ბოლომდე მიაწექი. არ გაიხივ არც ერთი ნაბიჯტუკა. ეგ ერთი. ეხლა მეორე, შენი ბრალი შეიძლება იყოს თუ არა, შეიძლება. მაგრამ მე შენ არ გიცნობ და აბა რა გითხრა ეხლა? რასაშავებ? ერთი რამე უდავოა, რომ ხშირი ზიარება არ არის პარნაცია. თორე ეგ ეგრეთ ბრიანჩენოვი ამბობს დიდი წმინდანი და ბევრი სხვა ძველი წმინდანი, რომ როცა შენ ამბობ მამაო ჩვენოს, მამაო ჩვენოში პური ჩვენი არსობისა, არსობის პური არის ქრისტე. მე ვარ პური, რომელიც გარდამოხე ძეცი. ანუ სიცოცხლის პური არის ქრისტე. და პური ჩვენი არსობისა იგულისხმება ჩვენი მარადიული სიცოცხლე ღმერთში. ეს პური ქრისტეა და როცა ამბობ, რომ მომეციო დღესო, ეს ნიშნავს, რომ ყოველ დღე უნდა ეზიარებოდე. თუ ამის შესაძლებლობა არსებობს. ეს ერთი მხარეა. მაგრამ მეორე, ჩვენ ხო ვიცით, რომ იუდა ეზიარა და რა დაემართა? მოკვდა სულიერად და მეორე ფიზიკურადაც. ასევე პავლე მოციქულიც გვაფრთხილებს. ესე იგი, როცა საუბარია ხშირ ზიარებაზე, საუბარია არა მექანიკურ მიახლებაზე ქრისტესთან, არამედ შენ რაღაც მდგომარეობაზე. სწორი ახსენე. ეს მდგომარეობა არ ნიშნავს, რომ ჯერ წმინდანი გავხდე, ცოდვებზე გავიმარჯო და მეორე ვეზიარო. იგივეა, რომ ექიმთან რომ მოვა, წამალს რომ მისცემ და რომ მოვა ისევ და დალიე და არა მოვრჩები, კარგად რომ გავხდები, მე დავლევ. ნუ დაახლოებით ეგ არის. ზიახ ზიარება ჯილდო არ არის. მაგრამ არის ერთი მომენტი, რომ მე როდესაც ვეზიარები, მე ზიარების დროს ვარ წმინდა. წმინდანი ვარ. ოღონდ წმინდანი არა იმ გაგებით, რომ ჩემს ცუდ მიდრეკილე, უკეთურ მიდრეკილებებზე გავიმარჯვე და ყველა სათნოებაში ქრისტეს ვემსგავსები. არა. წმინდანი ვარ ქრისტესთან ერთობით და მე ეს მინდა. ანუ ცოდვილი ვარ, ჩემ ცოდვებს ხედავ, ვნანობ, მაგრამ ქრისტესთან ერთობით წმინდანი ვხდები. აი, როცა ღვდელი წირავს, იქ არის ერთი, როცა უკვე გარდაისახება, პური დაღვინო, ხორცა და სისხლა და მე ძღვენს ასე აღამაღლებს უკვე და ღვდელი ამბობს, წმინდაა, ეს უკვე პურია, ეს ჩვეულებრივი პური აღარ არის, ეს ქრისტესთან ძეღმერთთან შეერთებული, ამიტომ ხორცია მისი, ეს არის წმინდა, წმინდათა, ანუ ვინც დგას ჩემს უკან, ვინც უნდა ეზიაროს, არის წმინდა არის აი ამ წმინდანებისათვის. ისინი წმინდანი ხდებიან ამით. მაგრამ ნახეთ, აი ვეზიარები ამ დროს და ვეზიარები ამ დროს. თქვათ მათ შორის რაღაც პერიოდი ხოა. თუ ყოველდღე ვეზიარები, რამდენიმე საათია, 24 საათია, თუ გარკვეული დრო დღეები გავდის, ხო დღეებია. მნიშვნელოვანია ძალიან აი ამათ შორის არსებული პერიოდი როგორ უნდა გადიოდეს. ქრისტიანი ეზიარება სწორად მაშინ, ნუ გარდა იმისა, რომ მართმადებელია, ნუ მოკლედ ეკლესიის ღვიძლიშვილია, მოყვასი უყვარს, სიმდაბლე აქვს, ცდილობს რომ ყველა ადამიანს ქრისტეს თვალებით შეხედოს და არ დაუბღვიროს ესე და ასე შემდეგ, მათი უძლურება იტვირთოს პატიების უნარი დიცულოვანი დამოკიდა, ეს ყველაფერი იგულისხმება. თუ ქრისტე ზიარებასა და ზიარებას შუ ადამიანი ცხოვრობს ღმერთის ძიებით, ქრისტეს ეძებს სულ ეს ადამიანი ყოველთვის. იდეაში, აი პავლე რომ მოციქული რამბობს, რომ მოუკლებლად ილოცვიდოთო, იდეაში არ უნდა არსებობდეს არცეთი წამი, 24 საათი ხო არის? 24 საათში არცეთი წამი იდეაში ეძნელია, ამას მიღწევა უნდა, ამას სწავლა ჭირდება, მაგრამ იდეაში ადამიანის გული არცეთი წამით არ უნდა იყოს ქრისტეს გარეშე. რასაც არ უნდა აკეთებ. გინა ბოინგს მართავ, გინა ოპერაციას აკეთებ, გინა ადამიანს ელაპარაკები, გინა მეცნიერულ სამუშაოს წერ, გინა გძინავს, გინა ბანაო, არ უნდა იყოს არც ერთი წამი ისეთი ქრისტეს გარეშე რო იყო. ანუ პრინციპი რა არის? სულ ღმერთს ეძებ. ადამიანი რომელიც სულ ღმერთს ეძებს და აქვს სიმდაბლე, მოყვასთან აქვს ქრისტიანული ურთიერთობა, ის ყოველთვის მზად არის ქრისტესთან ერთობისათვის და მისით, ქრისტეთი ზიარებით წმინდანობისათვის. ესეთი ადამიანი სწორად ეზიარება. და თუ ადამიანი ესე აკეთებს და განსასწრებელი მოდის, ეს მაგარია, ესე იგი ეშმაკი ვერ გიტანს რა. რატომ არის დავით აღმაშენებელი წმინდანი, როდესაც 500 კაცი ძელზე გასვა?
თქვენ ბიზანტიის იმპერატორების ისტორიები რო იცოდეთ, მე ნახავდით იქ რამდენი ადამიანი ისჯებოდა სიკვდილით. საერთოდ ეს კარგია რომ ესეთი კითხვა დაუსვათ ისტორიკოსს, რამდენი ადამიანი გასვა ძელზე. მაგრამ ერთი რამე უდავოა, რომ აი მაგალითად საბჭოთა კავშირში იყო ესე და დღეს ამერიკაშიც ზოგიერთ შტატში არსებობს სიკვდილით დასჯის კანონი, გაგიგიათ ხო? და სადაც არ არსებობს სიკვდილით დასჯის კანონი, არსებობს სამუდამო პატიმრობის კანონი, რომელიც ასევე საშინელია. ანუ სახელმწიფოს აქვს ხშირ შემთხვევაში ლეგიტიმური უფლებაც კი, რომ ადამიანს გამოუტანოს ძალიან მძიმე განაჩენი. ამას პავლე მოციქულიც ამბობს, რომ ხელისუფალს ხმალი ტყუილად არ აქვს. მას ხმალი აქვს იმიტომ, რომ ბოროტის მოქმედი დასაჯოს, ხოლო კეთილის მოქმედი დაასაჩუქროს. ეს მისი ძალაუფლებაა და ამიტომ პავლე მოციქული ამბობს, ხელისუფალი არის ღვთისმსახური. ამიტომაც ჩვენ გადასახადებს უხთით მას და ვინახავთ. ეს არის პავლე მოციქულის სიტყვები. რა თქმა უნდა, არსებობს ბოროტი ხელისუფალიც, რომელიც ამ ხმას ცუდად იყენებს, თავისთავად ცხადია. იმიტომ რომ ადამიანი ხა თუ ბოროტი ექიმი შეიძლება არსებობდეს და ბოროტი მღვდელი, რატო არ შეიძლება ბოროტი მეფე არსებობდეს და ბოროტი ხელისუფალი. გასაგებია, მაგრამ იდეაში როგორც ასეთი მოცემულობა, ეს ლეგიტიმური უფლება ადამიანი დასაჯოს, რომელიც არის დამნაშავე საზოგადოების წინაშე და საშიში, ამის ძალაუფლება აქვს. ვინ როგორ იყენებს ამას, ღვთის წინაშე განისჯება. ასე რომ დავით აღმაშენებელი თვითონ აგებს პასუხს იმაში თუ რამე შეეშალა. მაგრამ ადამიანი ამ შემთხვევაში დავით აღმაშენებელი წმინდანი იმიტომ არ არის, რომ 500 ადამიანი დასაჯა. აი მაგალითად 60-ში პირველი ვინ შევიდა? ა? რამდენი ადამიანი დასაჯა მან თავის პირადი გადაწყვეტილებით? რამდენი ადამიანი დახოცა, რამდენი გააუპატიურა, რამდენი ოჯახი დააწიოკა, რამდენი დააყაჩაღა, რამდენი გააუბედურა, ჰა? ეხლა კითხო რა დამისვათ. რატო არის კაცო ეგ წმინდანი, რატო რამდენი ადამიანი დახოცა? ეხლა ეგ აქედან და წარმოგიდგენია, ადამიანი რელიგიური ადამიანი და პატიოსანი ადამიანი ძალიან ისეთი პროფესიის მქონე, თქო საბავშვო ბაღის დირექტორი და რაღაც ესეთი ძალიან მშვიდი და ესე იგი პროფესიის ადამიანი დგას, ქრისტეს ჯვარცმას უყურებს. და უყურებს იმიტომ, რომ გაუგია, რომ ბევრი კაი გააკეთავ და გეცოდება და დგახარ ეხა იქა და ეხ რატო მოკლეს კაცო, რა საშინელება ხდება? და უცებ რაღაცას ამბობს. რაღაცა და ყური, აბა რას ამბობენ? ხო და ის უცებ გაიგონა ეს დიალოგი, რომელიც სახარებაში აღწერილი. წარმოგიდგენიათ, რა შეიძლება დაამართო და ადამიანს, რომელიც ამას მოისმენს და ვინც დაინახარა ეს ავაზაკი, უხარი, აუ ბიჭო, ეს ჩააძაღლეს გოლი რა, ძლივს არ აგვაწიოკ ამ ნაძირალა. თუმცა ესმის დღეს ჩემთან იქნების ამ რა, აუ ეს ყოფილა თუ ყოფილა, ქრისტეზე გავიშვიდე ხელი. ეს ვინ ყოფილა? ვის აპატია რა? რა ნაღლება თვითონ. აგერა ჩემი მეზობლები დედაბუდენად ამოწყვით ამ ნაძირალამ. და ეს კიდე ჩემთან იქნების ამოთხიში. წარმოგიდგენი, ეს ვიყო? მართლა დასაჯელი ყოფილა. ამიტომ ადამიანი წმინდანი არ არის იმის გამო, რომ რაღაც ასე გააკეთა, ან ისე გააკეთა. მაგალითად, დავით აღმაშენებლის წმინდანობა არ ამარტო იმაში ჩანს, რომ დღეს მე და შენ აქ რო ვზივარ, მისი დამსახურებაა. ესეთ ერთ კაცს შეუძლია ქვეყანას ისეთი ბიძგი მისცეს, რომ მან საუკუნეები არსებოს. და ერთ კაცს შეუძლია მთელი ცივილიზაცია გაანადგუროს. აი მაგალითად კორტესმა ერთმა კაცმა თავის სიცოცხლის რაღაც მონაკვეთში აცტეკების დიდი იმპერია გაანადგურა. ერთმა კაცმა და აღარ არსებობდა. მის სიცოცხლეში რომ ჩავიდა იყო ძლიერი ძლევამოსილი იმპერია და იქიდან რომ დაბრუნდა ის იმპერია აღარ იყო და ყველა ამან გააკეთა ეს ერთმა კაცმა. მაგრამ ულიანოვმა რუსეთის იმპერიის უზარმაზარი იმპერია ერთმა კაცმა დაამთავრა. ასე რომ ხდება ეგეთი რაღაცები და აი დავითმა ისეთი ბიძგი მისცა რომ დღემდე ვარსებობ. ეგ ერთი და ამით ბიძგი მისცა უბრალოდ ჩვენ ბიოლოგიურ არსებობას არა, აქ ქრისტეს ეკლესიის არსებობას. ანუ დავითის მერე საქართველოს იბადებოდნენ, იბადებიან და ხვალეს დაიბადებიან ბავშვები, ადამიანები, რომლებიც ქრისტეს შეიმეცნებენ. და მესამე. მას პირადი ცხოვრება არ ქონია. იგი
ფაქტიურად ცხენზე მოკვდა, შეიძლება ასე თქვას, ახალგაზრდა გარდაიცვალა. ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ესე იგი თავის სამშობლოს ეარსება. და თუ ვინმე სჯიდა, ეს არ იყო პირადი მისი ბოღმა, ეს იყო სამშობლოს სიყვარულიდან გამომდინარე. და მეოთხე გალობანი სინანულისანი, ვისაც გამოცდილება აქვს ქრისტიანულ ლოცვებთან ურთიერთობისა, მან იცის, რომ ეს მხოლოდ ადამიანის მონანული, ადამიანის გულიდან ამოსული სიტყვებია. მხოლოდ. და აქ ჩანს, რომ ის თავის თავს იმასაც აბრალებს, რაც მას არ ჩაუდენია. ანუ ეს ერთ-ერთი დიდი სათნოება ქრისტიანის მახასიათებელი, რომ ის ყველაფერს თუ რამე ცუდი ხდება, ამ შემთხვევაში მის სამშობლოში ყველაფერს თავს საკუთარ თავს აბრალებდა და ღმერთს პატიობას თხოვდა. ამიტომ არ და ხო, რას თავარია, მისაბაძი მაგალითი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იმისთვის, ვინც ხელისუფალია. მისაბაძი მაგალითი ყველა ქრისტიანისათვის, ვინც მისი სინანული, აი სინანული რა არის და აი მაგალითს გაძლევს. გალობანი სინანულის არის. გააზრებლოთ, იმას გაგება უნდა რა წერია იქ. და მაგალითი ჩვენი პოლიტიკოსებისათვის. ადამიანი ხდება პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი, მინისტრი, უხარიათ. ახალგაზრდა კაცებს უხარიათ. აჰა, აი რა მხოლოდ თანამდებობას მივახციე და ის ავიწყდება, რომ თანამდებობა რას ნიშნავს? ვალდებული ხდება, მოვალე ხდება ღვთისა და ერის წინაშე. იმის იმ დღიდან, როცა მას თანამდებობაზე აირჩევს ხალხი, ანიშნავენ, იმის პირადი ცხოვრება დამთავრდა. დამთავრდა პირადი ცხოვრება. იმის ცხოვრება ჯოჯოხეთად იქცევა პირადი გაგებით. მას თავისუფალი დრო აღარ აქვს და დღედაღამე ზრუნავს სამშობლოზე ყოველი მშიერი ადამიანი, მის სინდისია, მის ტკივილზია. ყოველი დაკარგული ტერიტორია, ყოველი ყველაფერი აბსოლუტურად. ვიღაცამ რო თქვა უფოლობის გამო საკუთარ დედას ვერ უმკურნალა, ის ყველაფერი იმის კისაზე მოდის. ვიმოთ უხარია ხელისუფლებაში ყოფნა. სამხელატველთია და დავითი ამის მაგალითიც არის. მერე თქვენ წარმოგიდგენია დავით აღმაშენებლის დროს, აი ღმერთის ხო ძლევას აძლევს. დავით აღმაშენებლის დროს სანამ ის მეფე გახდებოდა, საქართველო იყო აი ამ უარეს მდგომარეობაში. დედაქალაქში 400 წელი არაბები არიან, დედაქალაქი არ აქვს. აღმოსავლეთ საქართველოში კახეთი წართმეულია და ცალკე ცხოვრობს, სეპარატისტები არიან. მთელი საქართველო ტყეებს მიაქვს, მოსახლეობა გახიზნულია მთებში, იმიტომ რომ თურქმენული ტომებია ჩასახლებული და გარნიზონებში და შენს სოფლებში და სადაც კი დაგინახავენ ქალებს გიუპატიურებენ, კაცებს შეურაცხყოფენ და კლავენ და ისეთი შეშინებული იყო ქართველი კაცი თურქსო შორიდან დაინახავდა, აი წარმოუდგენელია, ქართველის ასოცირდება ხმალი, ხანჯალი, მეომარ კურდღლებივით იყვნენ ქართველები, იმდრო დაინახავდნენ თურქებს. ფსიქოლოგიურად გატეხილები იყვნენ. და ამ დროს მეფე ზის ქუთაისში და სვავს და ნადირობს, მეც არაფერს არ აკეთებს. ხდება 16 წლის დავითი. მოიპოვებს მამისაგან ლეგიტიმაციას, რომ თანამეფე გახდეს. ჯდება ცხენზე. ქმნის ძალიან მცირე რაზმს. ერთგული ძმები, თანაშეზდილი ძმებისა, თავადების აზნაურებისა. ხო ყველათ ხო თავადები და აზნაურები იბრძოდნენ, გლეხი როგორც წესი არ იბრძოდა, ისინი იბრძოდნენ. ანუ დიდგვაროვნების მცირე რაზმს ქმნის და იწყებს წერტილოვანი დარტყმების გაკეთებას და ყველა ბრძოლას იმარჯვებს. ყველა, მას არცეთი ომბი და არცეთი ბრძოლა, არცეთი ბრძოლა არ წაუდია. წარმოგიდგენიათ ეს რა არის და ეს ძლევამოსული, ეს თურქული, თურქ-სელჩუკების ძლევამოსილების მითი დაამსხვრია, გატეხა. ხალხს იმედი მისცა და ბოლოს აი 30 წელი თავისუფალი 30 წელიწადში მან ძლევამოსილი საქართველოს შექმნა და უკვე რამდენიმე წელიწადში თბილისიც აიღო და აი ეს გააკეთა. აბა რომ გეკითხებით. აი ესე. რას ფიქრობთ საზოგადოებრივი სწავლის შესახებ? ჩვენი უახლოესი დიდი კარგი წინაპრები 15 წუთი დაფშა და უნდა დავიშალოთ, იმიტომ რომ ვეღარ მოვასწრებთ მერე. ჩვენი დიდი წარმოიქვია ილია თერგდალეულები, ვაჟაფშაველა, ყაზბეგი, ეს ხალხი, ნიკოლაძე, სოლომონ დოდაშვილი, აი ეს ხალხი, ხო? განსწავლულები, ჩვენი სასულიერო პირები, ალექსი შუშანია მაგალითად, ხო? და ეს განსწავლულები უკან საზოგადოებრივ, რელიგიურ და პოლიტიკურ და საბუნებისმეტყველო და მეცნიერულ განათლებას და კულტურულ განათლებას ჩვენები იღებდნენ საზოგადოებრივ. მაშინ ეს რუსეთი იყო ხშირად, მაგრამ პეტერბურგში ფაქტურად პეტერბურგი იყო ევროპული განათლების ცენტრი. ყოველ შემთხვევაში იქ ევროპული განათლება იყო.
და პეტერბურგში ისინი ევროპულ განათლებას იღებდნენ. ეს კარგია. მაგრამ განსხვავებით ზოგიერთი ქართველისა, ისინი რეგალიებს კი არ ელოდებოდნენ. ისინი ილიას დიპლომიც არ აუღია, როცა მომწიფდა, მომწიფდა უკვე. სულ ახალგაზრდა 25 წლის ჩამოდის. და ტკივილი უკვე ტკივილით ჩამოდის, 25 წლის ბიჭი ჩამოდის ტკივილით და თელ თავის ცხოვრებას შესწირავს სამშობლოს. ეს აკა ჩამოდის გოგებაშვილი ჩამოდის და დედაენას დაგვიტოვებს და ასე შემდეგ. ასე რომ აი ეს ყველაფერი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ საბოლოოდ ვერც ილიას ნააზრევი გავაცოცხლეთ, ვერც სოლომონ დოდაშვილის ვაჟაც კარგად ვერ დავაფასეთ კაცმოროთქვას და ვაჟას შვილი დაუხრიტეთ. თავად ვაჟას შიმშილით დასუსტდა და მოკვდა და შვილი დაუხრიტეთ. ოლღა ჭავჭავაძე, რომელმაც 20 წელი იცხოვრა ილიას მკვლელობის მერე, ლამის სიღარიბეში ამოხდა სული. Ну, ჩვენ საშნელებები გვაქვს. კირიონი მოუკალით და ასე შემდეგ. ანუ ბევრი ცუდი რამე გავაკეთეთ რა. ბევრი რამე გვაქვს სატკივარი. და რა ვიცი. რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, როცა ის მორწმუნე იყო და მისი რწმენა რიგი მიზეზების გამო გაქრა ან შესუსტა. მოძღვართან ვერ ვიდის მორიდებისან, ვერ მიდის მორიდებისან სიცხვილის გამო. დიახ, რწმენა შეიძლება დასუსტდეს და გაქრეს, იმიტომ რომ ის ცოცხალი ორგანიზმივით არის. ადამიანმა უნდა იფიქროს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად რწმენა რომ მოდის, რწმენა გვეძლევა როგორც ნიჭი, ხშირად გაუცნობიერებლად რაღაცა ორგანო მეუნება შიგნით რომ ღმერთი არის, ამას მიყვარ მე ამ იმ გზაზე მაყენებს ეს ჩემი რწმენა, ამ რწმენის რეალიზება მოვახდინო, მივდივარ ეკლესიაში, მაგრამ სამწუხაროდ არაფერს ვაკეთებ იმისათვის, რომ რწმენა გამიცოცხლდეს. ჩემი რელიგიური ცხოვრება ხდება სტიქიური. ქრისტე ამბობს კონკრეტულად, მე ვარ გზა. და ის კარები, რომელშიც უნდა შეხვიდე ამ გზის ბოლოს, ძალიან ვიწროა და ბევრი ეძებს და ვერ პოულობს. და ადამიანები და პლუს გეუბნება რომ თქვენ ჩემი მოწაფეები უნდა გახდეთ. და გეუბნება რომ იცით ჩემგან ისწავლეთ ესა და ეს. და მოციქულები გვაფრთხილებენ რომ ქრისტესავით უნდა ვიაზროთ და ქრისტესავით უნდა ვიცხოვროთ. და უფალი გეუბნება რომ ზიარების გარეშე ქრისტიანობა ჩემთან ვერ იქნება და მე შენთან არ ვიქნები. რაღაცები ჩამოთვალე ხო? ადამიანი ამებს არაკეთებს. არის ის ქრისტე რას ითხოვს? რა გზაზე უნდა იაროს? ის გარე კარები როგორ უნდა ეძებოს? ესე იგი მოწაფეობა ნიშნავს რომ ესე იგი მე რაღაცა დამავალა და უნდა გავაკეთო, ხო? და გავაგზელო მის საქმე, ხო? რას ნიშნავს? რა უნდა ვისწავლო მისგან არ ვიცი, თუმცა ეს ყველაფერი ცნობილია. როგორ აზროვნებს ქრისტე და როგორ იქცევა ესეც არ ვიცი და გამოდის რომ რასაც მე ვაკეთებ, იქ ლოცვას წავი, ანუ წმინდა მამის გულიდან ამოსულ სიტყვებს წავიკითხავ და ლოცვა მგონია, ზიარები, მაგრამ ეპიზოდურა და თუ მე პირომლად მიზანმიმართულად ნაბიჯს არ ვგავ ქრისტესაკენ გააზრებულად და მას არ ვეძებ გააზრებულად, ეს ზიარება მექანიკურ ზიარებად გადაიქცევა, რომ მადლი მოდის და მე ნაბიჯს არ ავდგავ და მინიმუმ არაფერი არ იქნება და მაქსიმუმ შეიძლება პირიქით უფრო გამეყინოს სული. ანუ მე ვერ არ ვაცნობიერებ ჩემ კი ვირწმუნე, მაგრამ ამასთან ერთად მე უნდა გავაცნობიერო ჩემი ადგილი ქრისტიანობაში. ჩემი ადგილი, იმიტომ რომ ქრისტიანობა მასწავლის რომ ყველა ადამიანს შეიძლება ნიჭი და ამ ნიჭის მიხედვით უნდა აღაშენოს ეკლესია. ეკლესია არის ვაზიარება ადამიანთა ერთობა, სადაც არ შეიძლება იყოს პასიური. ეკლესია ორგანიზმია და არა მკვდარი კედელი. და ორგანიზმი უჯრედი ხარ და უჯრედი თავის ცხოველყოფელობას აღასრულებს, ხო? ხო წარმოგიდგენ, უჯრედი თუ კვდება, ის ორგანიზმიდან განიდევნება, ხო სწორია? უჯრედი უნდა იყოს ცოცხალი. და ცოცხალი თუ ხარ, რაღაცას აკეთებ. აი რა უნდა გააკეთო? აი ადამიანი ცხოვრობს ქრისტიანულად და რო კითხო, აი კი მაგრამ შენ ხო გასაგებია რომ ტაძარში მიდიხარ აღსარებას ამბობ, ზიარები გასაგებია. კარგია ეს, მაგრამ რო ჩაუღმავდე არც ლოცვა არ იცის, ანუ მისტიურად რო შეეწიოს, საიდუმლოებრივად რო შეეწიოს, მაგრამ კონკრეტულად აი შენი ადგილი რას აკეთებ აქ? აი თანამშრომელი, წარმო თანამშრომელი ვარ, თანამშრომლები ვარ. აი ცისფერი მთები ხო გენახიათ კაცო? ვიღაცე ხო, ვიღაცები რომ აი გივი მაგალითად, გივი რო არის, გივი სად არის? აი გივი ღიყოფილა, ხო გივი თანამშრომელია, მაგრამ ვინ არის ეს გივი, რას აკეთებ? რა საჭიროა საერთოდ იქ? ანუ ეკლესიაში ხარ და ხარ გივი, გაიგე? არაფერს არ აკეთ, ხვილა ხარ რა და ისე
ბუნებრივი ეს წმენა გაგიქრება, იმიტომ რომ ის წმენა აუ რა მაგარი მომენტია, მაქვს გენიალური ფილმია. ხოდა ეგ თუ გივიხარ გამოდის რომ ტყილა ხარ და თუ ტყილა ხარ ის წმენა ტყილა გაგ და კვდებარ წმენა გამიგე. ესე იგი შენ სულიერ ცხოვრება იყო ნაკლული. იმიტომ რომ და მე მოწყენილობას ჩავარდი, მე მოგბეზდა, მე რუტინათი ქცა. რუტინათი ქცა. და ღალატობ მე ქრისტეს. აი, ცოლქმარი, ქრისტეს ცოლი თუ გადაიქცა რუტინად, მე ცოლს ღალატობ. და ვისი ბრალია რუტინად გადაიქცა? სიყვარული გაქრა, ხო? ესე კაცის ბრალიც არის, შეიძლება ქალის ბრალიც არის. აი, შეიძლება მაგალითად შვილისადმი დამოკიდებულება გადაიქცეს რუტინად. ხდება, რამდენიმე მდელი ვარ, მოდია ისე ტოვებენ ცოლ შვილს, კაი ცოლთან რაღაცა მოხდა. ნუ თქვათ შენ იყავი 100%-იანი მართალი, ცოლი ურჩხული იყო. მაგრამ თქვა და გადასარვე შვილები ყავთ, რომ შეხედო გული გაგინათდება და ვეკითხები როდის ნახ რა საერთოდ არ ნახულოს მამა. ეს შვილის სიყვარული, პატარა საყვარელი ცისფერ თვალება არსებების რაღაც რუტინა, აი მის რუტინათი ქცა ეხლა შვილი. ანუ ადამიანს ყველაფერს გაფუჭება შეუძლია და რა თქმა უნდა ქრისტესთან ურთიერთობას რუტინათი ქცევა. და უნდა კითხები დასვა რა, ხო მოაზროვნე და თვით შემეცნების უნდა გაქვს მოაზროვნე ადამიანი ხარ, თქვი რა, რომ ვიფიქრე რა, რა ხდება, რაღაცას არ ვაკეთებ სწორად. რაღაცას ვაშავე. სამშობლო სიყვარული, დასაცინი. ჩვენ იმასაც კი არა გვაქვს, ამბოხე, დედას რო შემაგინებენ იმაზე ამბოხი, მაგრამ თუ სამშობლოს აგინებენ და ქრისტეს აგინებენ, ამაზე ამბოხი არა, მაგრამ ჩვენ მკვდარი ვარ, შეიძლება რაღაცა ხდება, არაჯანსაღი. და დედას რო მაგინებენ, კი მაგ ამბოხი, მაგრამ სამაგერო საკუთარ დედას მე თვითონ რო ვაგინებ. ა ეს ვაი ჩე ნუ აი იცით რა წერია ბიბლიაში? ბიბლიაში ძველ აღთქმაში ის ძველი აღთქმა ახალი აღთქმა სხვა არის, მაგრამ როცა ძველი აღთქმის კანონებით ცხოვრობ შენ, ძველი აღთქმის კანონებით შენთვის ხო ქრისტე არ არსებობს და მაშინ ხო ძველი აღთქმის აი ამ ბორბალში ექცევი და რა წერია ძველ აღთქმაში? საკუთარი დედის შეურაცხყოფელი, საკუთარი დედის მაგინებელი სიკვდილით მოკვდეს. თუ ამას სულიერ პლანში გააცოცხლებ, გამოდის რომ სანამ შენ საკუთარ დედას იგინები, მაშინ მანამდე შენ სულიერად მკვდარი ხარ. აღარ ლაპარაკობ ფიზიკურ სიკვდილს. ხო და ერის უდიდესი მამაკაცების უდიდესი როლს საკუთარ დედას იგინები. ყველაფერს თავი რო დაანა. ნარკომანობა ხო ცალკე თემა. მოდი სხვა ჩემთან მოდიოდა ამასინა შვილები ყავს. გადასარევი ახალგაზრდა, უნიჭიერესი, ულამაზესი. ვერდგული მეუღლე, გადასარევი შვილები. წამლით იკლავს თავს. ხან საიდან გამოათრევ? ვეუბნები ბიჭო. კარგი, ღმერთი არ აკწამს, ღმერთის წამს თითქოს, ღმერთი არ აკწამს. შენ გიფიქრია რომ აი გაიხედე რა, მთელი პლეხანოვზე იმასე გახვალი, მარჯვენა აღმაშენებელი, ქართულ სახეს ვეღარ დაინ. ცოტა ხანში შენ მოკვდები და შენ ცოლს ვის უტოვე? შენ გესმის, შენ შვილებს დაცვა დაჭირდება ხვალ. გესმის რას აკეთე? კაი, შენ თავი არ გიყვარს, არ გიყვარს. შენი შვილები, შენი მეუღლის მტერი ხარ. და ამ დროს ვიღაც ამ ქუჩაში რაღაცა რო ცოტა წარბი აგიწიოს, თავში ჩაარტყავ, რომ ღირსება შეგილახეს. ღირსება შეროულახავ საკუთარ თავს, ვინ გილახავს ის? ანუ გესმით, უნდა ვიფიქროთ, ვიაზროვნოთ, ჩვენი ადგილი ვიპოვოთ. ხუთ დაგჭა, აუ ეხლა რობალი. ვის გაუმართლა? კაი, ბლომას რაღაცები დაუწერია, ვისაც გაუმართლა. ბოდიზ გიხდით თუ იმ უფალინებებს ხვადრო შევხვდებით, აბა რა ვქნა. რატომ გამოიჩინა იესო ქრისტე მრისხანება, როდესაც სინაგოგიდან გაყარა ვაჭრები და რატომ გაახმო ლეღვის ხე იმის გამო, რომ ის უნაყოფო იყო მხოლოდ მოცემულ წელს? რატომ გახდა საჭირო ეს? ასე თუ ისე აგრესიული მაგალითებია, მას ხომ შეელო სათქმელით უფრო ჰუმანურად გადმოცემა, როგორც სხვა სიტუაციებში? ჯერ ერთ ის თქვათ, რომ ჩვენ ისეთი ოხრები ვართ ადამიანები, რომ ღმერთის კი წყობიდან გამოვიყვანეთ. მეორე, სინაგოგიდან რომ გამოყარა, გამოსაყრელები იყვნენ, ისე როგორც ჩვენ ახლა ზოგიერთი ჩემნაირი მღვდელი გასაგდები ეკლესიიდან. ოღონ აი დავითმა გააკეთა სხვათა შორის იგივე. აი ჩემნაირი უღირსები გაყარა ეკლესიიდან. და სხვათა შორის ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი იყო სახელმწიფოებრივ აღმშენებლობაში. ხშირად არის ხოლმე, რომ ვერ აფასებენ ეკლესიის როლს, მის კარგ ან ცუდ მდგომარეობას. სახელმწიფოებრივ აღმშენებლობაში მას უდიდესი როლი აქვს და ან კარგი, ან ცუდი.
გარდა ამისა, უფალი არ შეხებია ფიზიკურად არავის. და ის საშუალებები მოუსპორითაც ისინი ამას იქ ძალიან ცუდად იქცეოდნენ და ხალხს ყვლიფავდნენ, ყვლიფავდნენ ხალხს. გარდა ამისა, სიმბოლურად ეს მოასწავებს მეორედ მოსვლას. როცა უფალი პოვა როგორც საჯული. საჯული და როცა მის წინაშე წავრდგებით, აბსოლუტურად მომზადებელნი თუ ვიქნებით მასთან ურთიერთობისათვის, სიტყვითაც ამბობს, ან მაგალითად იგავური სახეებს ამბობს და ამბობს, რომ მე თქვენ არ გიცნობთ. მთავარი პრობლემა მომავალ სამჯაროზე რო წავრდგებით, არის ის, რომ ჩვენ პიროვნულად არ გავიხსენით ქრისტეს წინაშე. ადამიანი რო იბადება, მას მეტყველების უნარი არ აქვს. პოტენციაში აქვს ეს. ექიმებმა ახლა ჩემზე უკეთ იცით. ადამიანი ვერ მეტყველებს. და თუ ადამიანი 7 წლამდე გაიზრდება ცხოველებთან და ადამიანს ვერ ნახავს, ის ვერასოდეს ვეღარ იმეტყველებს, ეს თქვენ ჩემზე უკეთ იცით. ამის მაგალითები არსებობს. ანუ მას კი ჰქონდა მეტყველების უნარი, მაგრამ მისი რეალიზება ვერ მოხდა. ანუ როგორც ადამიანი გარე სამყაროსთან კავშირს ის ვეღარ ამყარებს როგორც ადამიანი. ადამიანი ასევე პიროვნებაა, ოღონ პიროვნებაც როგორც მეტყველების უნარი მას აქვს პოტენციაში. პიროვნულობა პოტენციაში აქვს ადამიანს. და პიროვნულობა მას უნდა რეალიზდეს. პიროვნულობა რეალიზდება თავგანწირვის სიყვარულით, თავგანწირვის გზით, როცა შენ მთელი არსებით ცდილობ შეიყვარო ადამიანი თავგანწირულად და პლუს სამყაროს შემოქმედი თავგანწირულად. უთავრესი პრობლემა ადამიანის სწორედ ეს არის, რომ ის როგორც პიროვნება ვერ იხსნება, ის როგორც ინდივიდი იხსნება. თავისი ნიჭებით შეიძლება ინდივიდუალური ძალიან მაგრად გამოავლინოს, მაგარი მუსიკოსი გახდეს, მაგარი მეცნიერი გახდეს, მაგრამ პიროვნულად ვერ განვითარდეს, იმიტომ რომ ეგოიზმის გამო საკუთარ ჩაქჩებს ჩაიკეტოს. პიროვნება არის გახსნილი არსება, გახსნილია. სხვა ადამიანისადმი, საზოგადოებისადმი ვერც იქნება ეს აქტიური მოქალაქე კაცმა რო თქვას. და ამავე დროს შეიძლება იყოს მოჩვენებითი მდგომარეობა, რომ გახსნილი ადამიანია. მაგრამ ეგოისტი იყოს და ყველაფერს საკუთარი თავის მამებლობისთვის აკეთებდეს. ესე იგი, სინამდვილეში ამასაც აკეთებს ეგოისტურად და ღმერთის წინაშე დახურულია და მაინც ეგოისტად რჩება. ამიტომ არის, რომ უფალი უფლის წინაშე ჩვენ თუ წავრდექით, ისე რომ ჩვენი პიროვნება არ არის რეალიზებული, უფალი გვეუბნება ესეთ უცნაურ რამეს: მე შენ არ გიცნობ, უსჯულო. არ გიცნობ. ხო გესმით, ღმერთი ტარაკანასაც იცნობს, რომ დადის სადღაც იქ კუნძულებში. იმედი ამ სასწავლებელში არ დადის, მაგრამ ზოგადად. მაგრამ როგორ არ გიცნობ? როგორ სპიროვნება, იმიტომ არ გახსნილ ხარ. გესმის? შენ მასთან დიალოგში არ შესულ ხარ და შენ თავგანწირული სიყვარული არ გისწავლია. ამიტომ ღმერთი ასეთ შემთხვევაში, როცა შენ მასთან პიროვნებად ვერ გაიხსენი და მისი შვილობაზე უარი თქვი, შენ ხვდები ყვები განსაცდელში. ღმერთს კარგავ და ამის ერთ-ერთი სიმბოლური გამოხატულება ტაძრებიდან და თან ამით უკვე პედაგოგიურად იმოქმედა. ეხლა წარმოგიდგენია, ქრისტე დაიჭირეს და მოკლეს. და იმ უგუნურებს ეგონათ, რომ რა სუსტია, მელ გიბსონის ფილმი ნახე გაქვთ. და ეს არ არის შემთხვევითად იქ რაღაცა მსგა უფრო მძაფრა სხვათა შორის ვიდრე მელ გიბსონთან. მელ გიბსონში ჩანს როგორ ეშინიათ მიკარებს, გახსოვთ? და მე რეუცებ მიახტებია. გახსოვთ ეს ადგილი ქრისტეს რო იჭერენ? აი ეშენია, თითქოს რაღაც ის ეშენია და სახარებაში იოანე მახარებელთან უფრო მკაც მკვეთრად არის, რომ შეხედავს მაცხოვარი და მე ვარო ყველა დაემხობა, მიკარებასაც ვერ გაბედავენ. და იქ ჩავს, რომ ქრისტე ნებას აძლევს. და აი ეს იქ ამის დემონსტრირება მოახდინა, რომ მე თუ მოვინდომე, თითსაც ვერ დამაკარებ. და ავლენს რას აკეთებს? წარმოიდგინე, იგი დაცვაც იყო, თავის სამხედროების იყო, ხელი ვერანდერ გაანძრია, ყველანი გამოყარა გარეთ. ანუ ძალმოსილებაა ჩვენა და რატომ? იმიტომ რომ მე როცა მას დაიჭერდნენ, ეგება ვიღაცას გახსენებოდა, რომ ჩვენ რა მას ვკლავთ? იმიტომ კი არ ვკლავთ, რომ სუსტია. ის ჩვენ უკეთურ ნებას ემორჩილება, იმიტომ რომ შვილები ვართ. და ამით უნდა რომ ჩვენში სიბრალული და მე სიყვარული აღძრას. აი ეს მიზანი ქონდა და რაც შეეხება ლეღვის ხე ძალიან საინტერესო იგავური მხარეა. იქ როგორ არის, იცი რომ იქ ესეთი რამე წერია, რომ ჟამი არ იყო ლეღვის მოწევის. ანუ ამ ლეღვის ხეს ის დრო ქონდა, რომ ჯერ ნაყოფი არ უნდა ქონოდა. ეხა იქ ცხელა გასაკებია და ნაყოფი ხშირად გამოაგდა. იქ წერია: ჟამი არ იყო ლეღვის გამოღების. ეხა გასაკებია, რომ ჟამი რო არისო, ქრისტემ ხო იცოდა, რომ ჟამი არ იყო და გახმება.
ეს არის სიმბოლური ქმედება ჩვენთვის, რომ ჩვენ ძალიან ხშირად გვგონია, რომ ჩვენ არა ვართ მწიფე. ახალგაზრდას კი არა, 80 წელს რო გადაცდება ადამიანი, გონია რომ არ არის ჯერ მომწიფებული, ან მოსაწყვეტად ჯერ მზად არ არის და კიდე დიდხანს უნდა იცოცხლოს. ხო და ამით უფალი გეუბნება, რომ შე რო გონია რომ ჟამი არ არის, სინამდვილეში უკვე ჟამი არის და ყოველ წამს შეიძლება, უბრალოდ არ იცი შენ ჟამი როდის არის და შენ არ იცი როდის მოვა შენთან ქრისტე და როდის მოკითხავს, ნაყოფი მაჩვენე. მაჩვენე ნაყოფი. ესეთი იგავური მხარე, აი მაგალითად სახარებაში არის ესეთი რაღაცა, რომ უფალი ამბობს, მე მოვალ როგორც ქურდი. იმიტომ რომ ქურდი როდის მოდის, როცა არ ელოდები. თუ ელოდები რომ თუ იცი რა, დღეს ღამის პირველ საათზე მოვალ და უნდა გაქურდო. დაგირეკა. ხო არ მოდის, ის მოდის, როცა შენ არ ელოდები. მოვალ როგორც ქურდი, როცა არ ელოდები. ყველაზე ძალიან როცა არ ელოდები, მაშინ მოვალ და იგივეა. მოვა და რო არ ელოდები, ნაყოფისად არის. მაგრამ იმედია რომ ეს ყველაფერი დაიწერა, იმიტომ რომ ჩვენ გამოფხიზდეთ. იმედია ჩვენ გამოფხიზდები და ვიქნებით კარგი ქრისტიანები, კარგი მოქალაქეები, კარგი ექიმები და ჩვენი სამშობლოს კარგი ერთგული შვილები. გაიხარეთ.